ადამიანის უფლებათა ევროპულმა სასამართლომ რუსული კანონის წინააღმდეგ ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციის საჩივარი დაარეგისტრირა. საქართველოს პარლამენტის მიერ მიღებული რეპრესიული კანონი უცხოური გავლენის გამჭვირვალობის შესახებ სტრასბურგის სასამართლოში 16 მედია ორგანიზაციის, ასოცი სამოქალაქო საზოგადოების ორგანიზაციისა და 4 ფიზიკური პირის სახელით გასაჩივრდება. მომჩივანები ადამიანის უფლებათა ევროპული კონვენციით დაცული შეკრებისა და გაერთიანების თავისუფლების, გამოხატვის თავისუფლების, პირადი და ოჯახური ცხოვრების დაცულობის უფლების, დისკრიმინაციის, სამართლებრივი დაცვის ქმედითი საშუალებების უფლებების და უფლებების შეზღუდვათა გამოყენების ფარგლების დარღვევებზე დავობენ. პლენუმის ამ გადაწყვეტილებას საკონსტიტუციო საკმარისი მოსამართლე გიორგი კვერენჩხლაძე და თეიმურაზ ტუღუში არ დაეთანხმა.